Maja 31 წლისაა. 18 წლის ასაკში დაოჯახდა და ახლა უკვე ორი შვილის დედაა. იგი მეუღლესთან თანაცხოვრების 16 წელს მტკივნეულად იხსენებს და ამბობს, რომ ქმარი მასზე როგორც ფსიქოლოგიურად, ასევე ფიზიკურად ძალადობდა. 51 წლის ქალბატონი იმასაც ყვება, რომ მისი უმცროსი შვილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მხოლოდ იმიტომაა, რომ მეუღლე ფეხმძიმობის დროს სასტიკად უსწორდებოდა. ამბობს, რომ 16 წლის თანაცხოვრების შემდეგ ძალები მოიკრიბა და მეუღლეს განქორწინება მოსთხოვა. შემდეგ კი მარტო ხელა ქალბატონმა დამოუკიდებელი ცხოვრება დაიწყო. მაია ძალადობის მსხვერპლ ქალებს მიმართავს და საკუთარ უფლებებში გარკვევას ურჩევს. არც არავინ გვერდში პატრონი არ ამყავდა და არც ამყავს ამ წუთშიც. კიდევ ძლიერად მივდივარ და არ დავეცები სულიერად ვქმნი ჩემს ცხოვრებას და არ მინდა რომ დაჩაგრონ ერთმანეთი ოჯახში ყოველივე წევრი თანაბარ უფლებიანია. გაუფრთხილდნენ სიყვარულს, თუ კი სიყვარულით შეიქმნება მათი ოჯახი. მიმდინარე წელს არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის დემოკრატ ქალთა საზოგადოებას 68 ძალადობის მსხვერპლმა ქალმა მიმართა. ამ ეტაპზე თავშესაფარში, რომელიც ორგანიზაციას აქვს შექმნილი, 12 მანდილოსანი და 21 ბავშვია მოთავსებული. დემოკრატ ქალთა საზოგადოების წარმომადგენლები მძიმე სტატისტიკურ მონაცემებზე საუბრობენ. აუცილებელია ცნობიერების, მოსახლეობის ცნობიერების დონის ამაღლება. ის, რომ მიეცეს კვალიფიკაცია თვითონ საზოგადოებიდან ადამიანებმა, აღიარონ და თქვა, რომ აი ეს ძალადობაა და ჩვენ უნდა უთხრათ არა ძალადობას ნამდვილად. ეს საიდან მიღწევა? აუცილებლად უნდა დავიწყოთ დაბალი ასაკიდან. 2006 წლამდე საქართველოში ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით კანონი არ არსებობდა, ამბობს სამცხე-ჯავახეთის დემოკრატ ქალთა საზოგადოების იურისტი. 2006 წლიდან მოძალადებს ადმინისტრაციული ჯარიმა ეკისრება. 2012 წელს სისხლის სამართლის კოდექსში კიდევ ერთი ცვლილება მოხდა, რომლის მიხედვითაც ჯარიმა თავისუფლების აღკვეთამ შეცვალა. მოძალადეს დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში 1 წლით პატიმრობა ემუქრება. იურისტების თქმით, აღნიშნული რეგულაციის მიუხედავად ხშირ შემთხვევაში მსხვერპლის საკუთარი უფლებები ის დაცვას სამართლებრივად არ ცდილობს. კუთხით დიდი სამუშაოებია ჩასატარებელი, რომ ადამიანებმა გაიგონ თავიანთი უფლებების შესახებ, რომ მათ ვიღაცა იცავს, რაღაცაში გვერდში დაუდგებიან, კანონით დაცულები იქნებიან, სახელმწიფო პრიორიტეტიც კი ერთ-ერთი პრიორიტეტი ადამიანის დაცვა და მით უმეტეს ქალების ძალადობისაგან. მაგრამ რატომღაც ვამბობ, რომ ქალები თვითონ არიან ინდეპენდენტულები, შიშის ფაქტორია, მე ვფიქრობ, რომ ბოლომდე არ მიყავთ თავიანთი დაწყებული საქმე. მსხვერპლი მოძალადეზე ფსიქოლოგიურად რომ არის მიჯაჭული, ამაზე სპეციალისტებიც საუბრობენ. ფსიქოლოგების განმარტებით ძალადობის რამდენიმე გამოვლინება არსებობს: ფსიქიკური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური, სექსუალური და სხვა. მათი რჩევით ძალადობის თავიდან ასაცილებლად ოჯახის წევრებთან მუშაობა შესაბამისი კუთხით უნდა მოხდეს. ზოგიერთი მათგანი, საზოგადოების ზოგიერთი წევრი და უმრავლესობა თვლის ჯერ კიდევ, რომ ქალმა უნდა იტავოს გარკვეული სახის ძალადობა და ეს აუცილებელია. ოჯახში როდესაც არის ძალადობის ფაქტები, აუცილებელია ამ შემთხვევაში ბავშვთან იმუშაოს ფსიქოლოგმა და არა მხოლოდ ბავშვთან, თვითონ ოჯახის წევრებთან იყოს და იყოს ეგრეთ წოდებული ოჯახური თერაპია. მას შემდეგ, რაც სისხლის სამართლის კოდექსში ოჯახში ძალადობის კრიმინალიზაცია მოხდა, 2012 წელს ახალციხის რაიონულ სასამართლოში 4 საქმე შევიდა. 2013 წელს სასამართლოს 29 დაზარალებულმა მიმართა. 2014 წელს ახალციხის ადიგენის, ბორჯომისა და ასპინძის მასშტაბით 44 საქმე განიხილეს. რაც შეეხება 2015 წელს, 6 თვის მონაცემებით მოძალადეს 25-მა მსხვერპლმა ქალმა უჩივლა.